ნამდვილად უდიდესია ღვთის წინაშე, უპირველეს ყოვლისა, მეუფე სერაფიმეს ცხოვრებაში პირველ ღვაწლად და პირველ დიდ აღსრულებულ წლებთან შეიძლება ჩვენ პირდაპირ კავშირში მოვიყვანოთ ჩვენი უწმინდესის მიმართ საოცარი ერთგულება და საოცარი სიყვარული. მე არ მახსოვს, გიორგი, რომ ჩვენ სადმე შევსულიყავით და მეუფეს სრულიად მოწმენდის ცაზე, რაც არ უნდა სხვა თემა ყოფილიყო, პატრიარქის ცხოვრებაზე და მოღვაწეობაზე არ დაეწყოს საუბარი. ეს ხდებოდა ათიათასობით ოჯახებში. პატრიარქის უერთგულესი პიროვნება იყო მეუფე სერაფიმე. ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში მეუფე სერაფიმეს ფოტო ოჯახებში დღეს რომ შეხვიდე, აი 10 ოჯახიდან 8 ოჯახში მეუფის ფოტო კიდია. ცნობილი სიტყვებია ბორჯომში, რომ შენი შვილის ნათლიაც არის მეუფე სერაფიმე, მეუფე ყველას ოჯახში იყო. და მეუფეს ცხოვრება ნამდვილად გამორჩეულია ასევე მისი სიალალით. ის იყო პატარა ბავშვივით. ის ნებისმიერ სასულიერო პირთან იყო, სტუმართან იყო, მღვდელმთავართან იყო, თუ რიგით ადამიანთან იყო, ყოველთვის საუბარში თუ ასე შემდეგ იყო მეორე პირი. ალალი, აი გულწრფელი.